Nadirobis sezoni axlovdeba da monadireebma tavianti 4 pexa megobrebis zestapunshi kulturisa da dasvenebis parkshi samonadireo dekorativuli da samosamsakhureo jishis tsaglebis gamopena konkursshi monatsileobis misagebat moiqvanes. Monadires tsagli kargi ara qos da kargat ar nadirobs. Nadiroba ar shedgeba saertot. Ratkma unda es umaglesis gznoba es nadiroba ales rodesats tsaglit sanadirot mindorshi gadekhart. Პირველ რიგში, მოთხრეხა მეგობარი. ეს სიამოვნებას განიცდის, კარგად ნაბულს რო გააკეთებს, რომ აი მიტანებას გაუკეთებს მილას და რა თქმა უნდა, სროლაც, კარგი სროლაც უნდა შეგეძლოს. მე ვარ ბათუმიდან, ჩამოვედით ზესტაფონში, რომ მომიგვიღო მონაწილეობა. Specialista tkmit zestafoni Tbilisis shemdeg sakartveloshi ert-ert-i khalakia, sadats khsenebuli sakhis ghonisieba dardeba. Organizatorebma gamopena konkurse mkholod da mkholod supta sisxlis tsaglebi amjirat zedized mesamet shekribes. Satanado dokumentatsiis tsardgenis shemdeg 19-ve monatsilisatvis tsinastari registratsia ganxortsielda. Qovelvis zestafoni gamoircheoda mtel sakartveloshi, tliana suliat sakartveloshi gamoircheoda rogorc kargi monadireebit, ise კარგი ჯიშიანი ძაღლებით საქართველოსი ერთი თბილისი აქტიურობს ძალიან და მეორე ზესტაფონია. მიხვდა ხალხი რომ ფაქტიურად აზრი არ აქვს გამოსვლას თუ საგვარეულო საბუთი მას აი დოკუმენტალურად არ იქნება დამოწმული დამტკიცებული რომ სუფთა სისხლის წარმომადგენლობის ძაღლი არის. უკვე ტრადიციული გახდა ჩვენთან სამონადირეო ჯიშის ძაღლების დათვალიერება კონკურსის ჩატარება. წელს ეს ტარდება მესამედ. ჩვენ უყურებთ რომ უფრო და უფრო მატულობს სუფთა ჯიშის ძაღლების რაოდენობა, რომლებიც ამ დათვალიერებაში მონაწილეობენ. წელსაც დიდი გამოხმაურება და დაინტერესება ჰპოვა და საკმაოდ კარგი ძაღლები იყო წარმოდგენილი, მათ შორის ბევრი მათგანი საქართველოს ჩემპიონები. დათვალიერება კონკურსის წესების სრული დაცვით ჩატარდა. ჟიური მათ შორის ყველაზე კომპეტენტური სანადირო მეძაღლეობისა და ძაღლით ნადირობის მოყვარულთა საზოგადოების თავმჯდომარის აზრს ითვალისწინებდა, რომელიც ყველა ჯიშის წარმომადგენელს ცალ-ცალკე გარკვეული კრიტერიუმების გათვალისწინებით აფასებდა. აქ ხდება გარეგნული ექსტერიერის მხარის შეფასება, რომელიც ძაღლით ეს შეიძლება სუბიექტური ჩანდეს და ერთ ადამიანზე არ იყოს დამოკიდებული, მაგრამ აქ დამწერლის საზოგადოება უყურებს, რომ კარგი ყოველთვის რაღაცნაირად თვალში მოსახვედრია და ნუ თავის ნიუანსები აქვს რა თქმა უნდა შეფასებას, მაგრამ ამ შემთხვევაში ხელმძღვანელობთ იმ სტანდარტებით, რაც არის დაწესებული და სტანდარტის მიხედვით ვაფასებ და რომელი ძაღლით უფრო უკეთესად არის მიახლოებული სტანდარტს და ეტალონს, ის ძაღლი მიიღებს უკეთეს შეფასებას. ორგანიზატორების მიერ დაწესებული იყო საჩუქრები და პრიზები. ყველაზე დიდი ფულადი ჯილდო 2 წლისა და 10 თვის პოინტერის ჯიშის რინგო მიიღო. გავედით პირველ ადგილზე, იცით ალბათ 300 ლარი საჩუქარი და შემოსავალი მოგვიტანა ძაღლმა. როგორია მასთან ურთიერთობა? ძალიან, ერთადერთი ნაკლი აქ ვერ ლაპარაკობს. ერთადერთი ეს არის თორე სხვა არ ვიცი მოკლედ როგორ გითხრათ, ჭკვიანი უჭკვიანესი ძაღლი. და ყובה, რა თავარია ყובה უნდა. ხედავთ როგორ არის გასუნსულებული და გასუქებული. ყובה უნდა ძალიან კარგი და სითფო. რა შეიძლება სითფო. ისეთი თფილია, ისეთი თფილი, რომ არათუ ვინმე შემოვა ეზოში. მოკლედ ამისთვის არის ზეიმი. საჩუქრები გადანაწილდა კიდევ არაერთი ჯიშის სუფთა სისხლის ძაღლზე, რომლებიც სხვადასხვა საპრიზო ადგილებზე გავიდნენ. ვერ გამოვხატავ ამას, ჩემთვის იმნაირი რაღაცაა ძაღლი და ძაღთან ურთიერთობა და დღევანდელი დღე. დიდი მადლობა სულყელას ამ დღის ჩუქებისთვის. რაც ხარი არის, წლის და 2 თვის, გავედით მე 3 ადგილზე და გვასახელო რა ვიცი. ძალიან კარგია და კარგი განწყობით ვართ. ნადირობის სეზონის ოფიციალურ გახსნამდე ზესტაფონელი მონადირეები კიდევ ერთ შეჯიბრს გამართავენ. ამჯერად ისინი თავს იმაში გამოცდიან, რომელს უფრო ზუსტი მიზანი აქვს. შაშანდელი პრაქტიკიდან გამომდინარე ორგანიზაცია ძველი მონადირე, რომელიც აღნიშნულ პროექტებს ადგილობრივ თვითმმართველობასთან ერთად ახორციელებს, კონკურს სასტენდო სროლაში არაერთი სიურპრიზით გაამდიდრებს. ოცდამეოთხე ეროვნული ჩემპიონატის სასტარტო საკონტროლო მატჩი გაგრასთან. თამაშის პირველი ნახევარი მასპინძელთა დიდი სათამაშო უპირატესობით წარიმართა, რამაც სათანადოდ ასახვა ანგარიშში წპოვა. ზესტაფონელებმა ტაიმის 3-0 მოიგეს. უკვე მეოთხე წუთში ანგარიში შოთა ბაბუნაშვილმა გახსნა. ამის შემდეგ კი ორჯერ 19 და მე 40 წუთებზე თავი იომი ივონიკოკომ გამოიჩინა. მეორე ნახევრის დებიუტში გაგრელები გააქტიურდნენ და ჯონი ჯერემიას წყალობით ანგარიშის შემცირებაც მოახერხეს.
ტაიმის ასეთი დასაწყისის მიუხედავად, საბოლოო ჯამში ბრძოლა მაინც ვერ შედგა, რადგან ზესტაფონმა კიდევ 3 გოლი გაიტანა სტუმართა კარში. გოლები მიშიკო სარდალიშვილის, გურამ სამუშიას და ოთარ კვერნაძის ანგარიშია. ზესტაფონელებმა 6-1 გაიმარჯვეს.